გამომწერებო, მაყურებლებო, ადამიანებო, რომლებიც პირდაპირ ეთერში უყურებთ ამ ვიდეო ჩართვას, ზოგი მოგვიანებით შემოგვიერთდება და იხილავს. ჩემი დღევანდელი სტუმარი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ბატონი გოჩა ვეტრიაკოვია. ბატონი გოჩა იყო საქართველოს სამხედრო საზღვაო ძალების სარდალი. მათ შორის იყო პოლიტიკური დევნილი, დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. მე საქართველოში არ ვიმყოფები მოგეხსენებათ, ვარ საფრანგეთში, იძულებით პოლიტიკური დევნილი და ცნობილი საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ და ამ ჩვენ ქართველებს ზოგადად საერთო გარდა სისხლისა გვაქვს საქმეც ერთი და ამიტომ ვუბრუნდებით დღის მთავარი პოლიტიკური მიმოხილვით და შემოგთავაზებთ ისეთ ალტერნატიულ განხილვას დღევანდელი პოლიტიკური ვითარების, რომელსაც საქართველოს ტაბუ ადევს. და ტაბუ ადევს ისეთი კუთხით, რომ აკრძალულია ამაზე საუბარი, ან ეთერს არ დაგითმობენ, ან უბრალოდ მათ პოლიტიკურ ტრიბუნას თუ არ წარმოადგენ, შეიძლება ისე გისროლონ, რომ თითქოს არც არსებობ როგორც მოქალაქე. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მსმენელს და იმედი არის, რომ ეს გასული წელი, რომელიც იყო სავსე კატაკლიზმებით, დარჩება წარსულში და ახალი წელი მოიტანს უფრო უკეთეს შედეგებს, ანუ უკეთესი წელი იქნება საქართველოში და ყველა ადამიანისთვის საერთოდ. აი ეს მინდა მოსულო სულ ყველას. გმადლობთ თქვენ, მაგრამ პროცესები როგორც უყურებთ, ტრივიალურად ვითარდება ჩვენს სამშობლოში. აგერ სულ რაღაცა ერთი დღის წინ ეგრეთ წოდებული ოპოზიციად შექმნილი დაჯგუფება ცდილობს, რომ საზოგადოებას შეტენოს ახალი სათამაშო. აი ვინც არ იცის, კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანმა ირაკლი შაიშმელაშვილმა სამშობლო დატოვა, არ ვიცი რამდენად იყო მისთვის საქართველო სამშობლო, მაგრამ როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოემგზავრა ოჯახთან ერთად, მადლობა გადაუხადა სალომე ზურაბიშვილს, რომელსაც 29-მდე აქვს პრეზიდენტობის ვადა, სხვათა შორის დარჩენილი დღეს 27-ია საფრანგეთის დროით, საქართველოს დროით შეიძლება კიდევ უფრო ნაკლები აქვს დარჩენილი და მოკლედ თქვა, რომ აგერო შვილების ამოხოცვით დამემუქრნენო და იძულებული გავხდიო, რომ დამეტოვებიაო ჯერო შინაგან საქმეთა სამინისტრო და მერე საქართველოდან წამოსულიყავიო, ქოცებისგან ყველაფერია მოსალოდნელი. სანამდე თქვენთან გადმოვიდოდე შეფასებებისთვის, ბატონო გოჩა, ნუ ახლა თქვენ ხო არა ხართ შემთხვევითი ადამიანი, სამხედრო პირი იყავით და თან უმაღლესი რანგის სამხედრო ოფიცერი იყავით, ხო? თქვენ ხო არ ყოფილხართ დაბალ ეშელონებში და ჩვენ კარგად ვიცით სამხედროებმა, რომ როდესაც თანამდებობაზე მუშაობ, როდესაც შენი ამუნიცია გაქვს, როდესაც პასუხისმგებელი ხარ, როდესაც მით უმეტეს პოლკოვნიკი ხარ, როგორც ეს ადამიანია, იქ წარმოუდგენელია ვიღაცამ გითხრას, აი ადექი და ესე გააკეთე. თუ შენ არა ხარ იმის თანახმა, რა ბრძანებასაც ასრულებ, ხო? უბრალოდ იქამდე არ მიდიხარ ყველაზე მცირე, მაგრამ მე მინდა საჯაროდ საზოგადოებას ვამცნო კიდევ ერთხელ დოკუმენტალობრივად, ვინ არის ეს ადამიანი და გახდეს ნათელი ყველასთვის თუ როგორ არის შეიარაღებული ძალების სტრუქტურა დაკომპლექტებული და როგორი ადამიანებით არის სავსე უწყება. მე პატივი მქონდა ამ ადამიანთან, ნუ მოგეხსენებათ, მძიმე ვითარება არის რა, 50 ადამიანი კომატოზულ მდგომარეობაში ყავდათ, წაქცეულებს ურტყეს წიხლი და ნუ რაც ვიხილეთ ყველამ ამას ვერ დაარქმევ ადეკვატური ძალის გამოყენებას საზოგადოების მიმართ, ამ აქციებთან მიმართებაში მაქვს ლაპარაკი. და ადამიანი, რომელიც დღეს ამერიკაში გამოიქცა და მიატოვა ქვეყანა, იძახის, რომ მე არაფერ შუაში არ ვიყავიო და ამ დროს იყო ოპერატიული დაგეგმარების უფროსი შინაგან საქმეთა სამინისტროს. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი სამხედრო ძალა, რომელიც შენ განლაგებული გაქვს, შენის მიერ არის წინდაწინ ინსტრუქტირებული და დატანილი ოპერატიულ გეგმაზე და შემდეგ ამას თავისი შემსრულებლები ჰყავს, რა თქმა უნდა. ანუ 2019 წელს ბატონო გოჩა, მე ამ ადამიანთან მქონდა ბედნიერება შეიარაღებულ ბრჭყალებში ბედნიერება სატანკო ბაზაზე მემსახურა. და იცით რა არის ყველაზე მეტად მე არ მივიდრკი ვინმეს დამცირებისკენ, უბრალოდ პრეისტორია რა ადამიანების წარსული ცხოვრების რა. ყველა მიცის, ბევრჯერ მithქვია, რომ იქედან წამოვედი, იმიტომ რომ გავხდი. მონაწილე, ნუ შემთხვევით იმ საზარელი ფაქტისა, რომ ბავშვები გადაიტყუეს, აწამეს და ასე შემდეგ, ეს დამალა მერე ყიდაშელმა ანადოლიძემ და ამაში იყვნენ ესენი ყველანი ჩართულები, გესმით? და ეს შტაბის უფროსი რო იყო იქ, ჯარისკაცების დედას მიაყენა შეურაცხყოფა და შტაბის უფროსი რიგითმა ჯარისკაცებმა, ჩემმა ჯარისკაცებმა სხვათა შორის გალახეს სამწყობრო მოედანზე. ნუ მერე დამითხოვეს შეიარაღებული ძალებიდან პოლიტიკური დევნა იყო ჩემზე გაკეთებული და სამოქალაქო კუთხით მე ამას ვამხელდი, გესმით? და იცით რა არის მთელი უბედურება? როდესაც იმოქმედა ამან, რო იცოდეთ, ამ ადამიანის კარიერულ წინსვლაზე შეიარაღებულ ძალებში და რომ მეგონა გაანთავისუფლებს, უცებ თავი ამოყოს შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჯარიდან გამოუშვეს, დაასაქმეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. თქვენ ვერ დამიდებთ ბატონო გოჩა დღეს მე ხელს ჯარიდან გამოგდებული კაცის, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში ასე მარტივად გადავა რა. და შემდეგ უკვე იწყება მისი კარიერა, მას მიაცემია ეს ჩვენებები მელიას წინააღმდეგ, მე მელიას საერთოდ არ ვამართლებ, ერთი ნაძირადად მიმაჩნია მაგენი და შემდეგ უკვე ეხვევა აგერ თურმე ამ ხალხის ცემის და უბედურების ამბებში და მერე უცებ ქვეყანას ტოვებს და გარბის ქვეყნიდან. მე მინდა გკითხოთ თქვენ, აი ჩვენთვის ეს ახალი ნამდვილად არ არის, მაგრამ რასთან შეიძლება გვქონდეს საქმე და როგორი არის პროცედურა საერთოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნის, იმიტომ თქვენ მაგ იყავით პოლიტიკური თავშესაფრით და შემდეგ მოქალაქე. საერთოდ ეს ძალიან რთული სისტემა არის, ეს ადვილი არ არის. რაც შეეხება ასე სწრაფად ოჯახის ევაკუირება, ეტყობა მხოლოდ ერთი შეიძლება, ერთ მომენტში შეიძლება, როდესაც არის, აი როგორ გითხრათ, მისიერი საშიშროება ოჯახის განადგურების. აი მაშინ კეთდება ხოლმე ეგეთი სწრაფი გადაწყვეტილება ნებისმიერი ქვეყანა, ნუ დემოკრატიულ ქვეყანას ვამბობ მე, რომელიც აკეთებს და ეხმარება ადამიანს ან მის ოჯახის წევრებს, რომ გამოიყვანონ უსაფრთხო ადგილზე და მერე გაარკვიონ თუ არ მართალი და ასე შემდეგ. მაგრამ მყისიერი უნდა იყოს საფრთხე, ეს რომ მოხდეს. მე არ ვიცი ახლა მანდ რა ის არის, რა ვითარება არის, მაგრამ პოლიტიკური თავშესაფარი და პოლიტიკური ეს ძალიან რთული და გრძელვადიანი პროცესი არის. ჩემ შემთხვევაში მაგალითად, მე მაშინ ბიზნესის კუთხით ვიყავი აქ, ფიზიკურად აქ ვიყავი და რომ მოხდა და რო დაიწყო დევნა და ისა, მე მივმართე უბრალოდ მეგობრებმა მიჩიეს, მე მიყვანეს საიმიგრაციოში და საიმიგრაციო მითხრა ნაბიჯები რა უნდა გამეკეთებინა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემი მთავარი მოთხოვნა ის იყო, რომ არ იყო სამართლიანი სასამართლო საქართველოში და მზად ვარ ნებისმიერ სხვა სასამართლოში წავიდე. ოღონდ დროებით მინდა დროებით საცხოვრებელი ადგილი მჭირდებოდა, სადმე რო გავჩერებულიყავი და საერთაშორისო კანონებით ეხლა რომელ ქვეყანამაც გასცა ვიზა, პირველი ვიზა, ნუ მოქალაქეზე, რომელიღაც სხვა სახელმწიფოს მოქალაქეზე, იმ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ადამიანის გაჩერება მის ტერიტორიაზე. მაგალითად, მე რო ჩამოსულიყავი საფრანგეთში ან გერმანიაში გამეკეთებინა ის, რა ქვია, განაცხადი, რომ დამეხმარეთ, მიშველეთ, რომ ასეთი უსამართლობა ხდება ჩემს თავზე, მე ვალდებული ვიყავი, უკან წამოვსულიყავი და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ვალდებული იყო, რომ ამ კანონებით მიეღო, то есть შემომეშვე ქვეყანაში და დაწყებულიყო სამართლებრივი მოქმედებები. ასეთი იყო სისტემა. ყველა კეისი სხვადასხვანაირად არის, ყველანაირად სხვადასხვანაირად არის, მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ ვიცი, მე ახლა თქვენ იცით რა ნაძირალა იყო სააკაშვილის მთავრობა თავიდან ბოლომდე, ცისხლიანი ნაძირალა უნამუსოები. მაგრამ მათ არ უკადრიათ, რომ ჩემ შვილებზე რაღაცა მოქმედება. არა მგონია. მე უბრალოდ ვარ სუბიექტური, ეხლა არ ვიცი ის ვითარება როგორ არის, მაგრამ იმ მომენტშიც კი ის ნაძირლები და ის უნამუსოები რო იყვნენ, მათ ეგეთი რაღაცა არ უკადრებიათ. კი ბატონო. ოჯახის მიმართ. სიმართლე უნდა ითქვას ეხლა, სიმართლე მით უმეტეს მანდ, ეხლა არ მგონია რომ მე ეჭვი მეპარება, რომ ვიღაცა დაემუქრა შვილებს გაგინადგურებთო, ეხლა რასაც ვკითხულობ, მე ეხლა ეს იმ სიუჟეტიდან გამომდინარე, თქვენ რო გამომიგზავნეთ. არ მგონია, ეს შეიძლება იყო ემოციური ვიღაც მეგობარმა დაურეკა ან რაღაცა, ნუ არ ვიცი, ან პოლიტიკურად ვიღაცას რაღაცა აწყობდა, გაუკეთა ეს. ეს უფრო ვიწრო. თუ ეს პოლიტიკურია, ეს არის ვიწრო პოლიტიკური რაღაცა ინტერესების, რაღაცა მოქმედებების გამტარებელი ობიექტი, ანუ რაღაცა პაიკი, რაღაცაში არის საჭირო და იყენებენ. და ამერიკის საელჩოში წარუდგინეს ალბათ რაღაცა ისეთი საბუთები, რომელიც უჩვენებდა მყისიერ ემას, რა ქვია, საშიშროებას ოჯახის წევრებზე და გააკეთეს ევაკუაცია. მერე გაირკვევა ეგ ალბათ და მერე თუ გაირკვა რომ ეს ტყუილი იყო, მათ უკან გაუკეთებენ დეპორტაციას. თუ არა და ყოველ შემთხვევაში ბატონო გოჩა, მინდა იქედან ძალიან ბევრი ნახულობს ჩვენს პუბლიკაციებს და ნუ ეს ხო თამაში არ თუ ვინმეს ეჭვი ეპარება, შემიძლია გამოვიტანო და ვანახო ჩემი პასპორტი. ვანახო, რომ ლეგალური პიროვნება ვარ საფრანგეთში და მათ შორის მათი აქ არ წამოსვლის მიზეზი, რა ვიცი, პრეზიდენტს კი უხდის მადლობას და რაღა ამერიკაში მიდიოდა პრეზიდენტი საფრანგეთის მოქალაქე ყავს და ჩამოეყვანა აქ, ხო? მაგრამ აქ დოსიე დევს ამ ადამიანებზე, სრული ინფორმაცია არის, ვინ არიან, რა არიან, რას წარმოადგენენ. სხვათა შორის იცით რა არის? გარდა იმისა, რომ ასეთ ადამიანის უფლებების საწინააღმდეგო ქმედებებში აქვს საქმე მიღებული, როგორ შეიძლება იყოს შტაბის უფროსი, შენი სამხედრო ნაწილიდან გავიდეს საბრძოლო მასალა და აღმოჩნდეს ტერორისტების ხელში. თქვენ ალბათ გახსოვთ მერი გაბრიელის ქუჩაზე ტერორისტები რო უშიშროების ქვედანაყოფს ებრძოდა და იქ საწყალი ბიჭი დაიღუპა კიდევაც რა. აი ზუსტად მაგის ბაზიდან იყო გასული ის ტყვია წამალი და მოხვედრილი იყო აგერ ტერორისტების ხელში და თან როგორ იცით დააკავეს ამ ტყვიების გამტანი პროკურატურამ. მერე ბიჭო ორ დღეში გამოუშვეს, ესე გაოცებული ვარ. მე არ ვიცი ჩვენ როგორ სახელმწიფოში, ნუ ჩვენ მე და თქვენ არა კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ საქართველოში ძალიან მძიმე კრიმინოლოგიური ვითარებაა, იმიტომ რომ ასეთ რაღაცებს, საბოტურ რაღაცებს, საზოგადო უსაფრთხოებას, სამხედრო ამუნიციის შენახვას რაც შეეხება იარაღთან მოპყრობას, ძალიან დილეტანტურად უდგებიან. ფაქტიურად სიკვდილი გადადის მოქალაქეების ხელში რაღაცა კაპიკების დონეზე. ყველა დონის შემავლობაა ისეთ საიდუმლო სამხედრო ნაწილებთან, სადაც შეიძლება ესეთი საბრძოლო მასალები ინახებოდეს და ეს ადამიანები მერე ხვდებიან მაღალ თანამდებობაზე, რომლებსაც საზოგადო უსაფრთხოებაზე აქვთ პასუხისმგებლობა. საქმე იმაშია ბატონო დავით, ეხლა ჩვენ მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ მე უკვე დიდი ხანი არა ვარ საქართველოში და ვარ სუბიექტური რაღაც ერთად, მაგრამ ვიტყვი, რომ მე რასაც ვუყურებ, რაც ხდება დაახლოებით დაწყებული 2003 წლიდან სააკაშვილის, ასე ვთქვათ, გამეფებიდან დაწყებული, მიდის უარყოფითი სელექცია საქართველოში, საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურებში. უარყოფითი სელექცია პირდაპირ ამ წუთის მნიშვნელობით, რას ნიშნავს? ანუ ყველაზე უვარგისი, მაგრამ მორჩილი, ერთგული, ნუ გარკვეულ მომენტებში, რო არ უღალატებს, რაღაც ბიზნესს მოიპარავენ, რაღაცას გააკეთებენ, იმაიმუნებენ. ანუ ამაში არიან მთავარი. და ამ კუთხით არჩევდნენ კადრებს. პარტიული, ასე ვთქვათ, ერთგულები და ასე ვთქვათ, ასევე დიდი ტვინით არ უნდა გამოირჩეოდეს. ერთი იმაზე უტვინო უნდა, უფროსზე უტვინო უნდა ყოფილიყო. უტვინო როგორ? ნუ გაუნათლებელი, ანუ ხეპრე. ხო და იგივე სიტუაცია პოლიტიკურ სტრუქტურაში. თუ დააკვირდებით, იგივეა, იმიტომ რომ ან თამაშობენ რო არიან იდიოტები, ან მართლა იდიოტები არიან, ჩვენი ხელისუფლება რო ავიღოთ დღევანდელი ახლა. ხო და აი ესე ასეთი ის არის, ასეთი ასე განვითარდა. იგივე მოხდა შეიარაღებულ ძალებში, თორე მე ეხლა თქვენგან რაც ვიცი და ეგ რო გამიგო მე რო ჩემს ქვედანაყოფში ვიღაცამ ეგეთი რაღაცა ჯარისკაცს ჯერ ერთი დედა აგინა და მერე კიდე ჯარისკაცებმა გალახეს და ის თანამდებობაზე დარჩა, მგლის ბილეთით გავაგდებდი ის ჯარიდან საერთოდ. იმიტომ რომ ჯერ ერთი ეგეთი ადამიანი როგორ უნდა დანიშნო, ვისაც ჯარისკაცებთან მე მყავდნენ ეხლა აი ჩემი ისტორიიდან, მე სანაპირო დაცვაშიც რო ვიყავი, მანამდეც იყვნენ ოფიცრები, რომლებმაც არ იცოდნენ მუშაობა ჯართან. ჯართან თავისებური მუშაობა უნდა, ფსიქოლოგია სხვანაირი მიდგომა უნდა, უნდა დაიმსახურო ადამიანების ასევე პატივისცემა ჯარისკაცების, არა მორჩილება, არამედ პატივისცემა. იმიტომ რომ ის ბრძოლაში მერე სიკვდილში უნდა სიკვდილი სიცოცხლე უნდა დადოს სასწორზე და თქვენ გამოგყვეთ ომში. თქვენი დავალებები უნდა შეასრულოს და ის უნდა გენდობოდეთ და ის მაშინ გენდობა, როცა შენ პატივს გცემს პირველ რიგში როგორც ადამიანს და როგორც მეთაურს. და ეს თუ ემას კიდე წლების მანძილზე უნდა დამსახურება და არა ისე რომ მე ვიღაცა დამნიშნა და ესე იგი მე ჭკვიანი ვარ და მოიცით პატივი და დამემორჩილე და რასაც ვიტყვი ის შეასრულე. ესე არ ხდება საერთოდ. უნდა იყო მაგალითი ჯარისკაცებისთვის და ჯარისკაცები თუ შენ გცემენ და ჯარისკაცები თუ შენ პატივს არ გცემენ და ჯარისკაცებთან თუ ვერ მიგესვლება და მხოლოდ პოლიციის მუქარით და იმით მუშაობ, ასე ვთქვათ, რეგალიებს იყენებ, რომ მათთან დაამყარო ასეთი ურთიერთობა, ის ქვედანაყოფი არ არის ბრძოლის უნარიანი, ანუ ის არის უთავო მხედარი, ასე ვთქვათ. და შესაბამისად ის ასეთი მეთაურები, ასეთი ხელმძღვანელები უნდა იყვნენ განთავისუფლები და გადაყვანილი სხვა შესაბამის თანამდებობაზე, ან დაიწყონ ნოლიდან მზემდებობიდან ან სადმე და გაიზარდონ. ბატონო გოჩა, ბოდიშს ვიხდი, ეს სიტყვა არ დატოვოთ. ვიღაცამ შეიძლება გვითხრას, რომ აი თქვენ ძალიან სუბიექტურები ხართ თქვენს განცხადებებში და მოდით ჩვენი განცხადება, ჩემი ყოველ შემთხვევაში თქვენი შეფასება და ჩემი განცხადება რო არ დარჩეს მხოლოდ და მხოლოდ განცხადებად, აქედან მოუწოდებ იმ ადამიანებს, იმ დიანა ტრაპაიძეს, იმ ინგა გრიგოლიას, თავს რო ჟურნალისტებს უძახიან ამ ნაძირლებს, აი მე ვხსნი აგერ ეთერს, ნებისმიერ დროს მზად ვარ მივიღო მათ ეთერებში მონაწილეობა, არა მარტო ცარიელი სიტყვით, არამედ კონკრეტული დოკუმენტებით, სადაც ჯარისკაცების დედები მიწერენ, როგორც მე მათი შვილების მეთაურს წერილს, რომ თქვენმა შტაბის უფროსმა მომაყენა შეურაცხყოფა დედის მიმართულებით. არ მანახა ჩემი შვილი. აი ესეთი რაღაცები. შემდეგ გარდა ამისა, შემიძლია ვანახო ყველა სისხლის სამართლის საქმის ნომერი, რომელიც გრიფით არის დაცული დღეს ბიძინა ივანიშვილის პროკურატურაში და სადაც შაიშმელაშვილზე გამოძიებაა დაწყებული დანაშაულის დაფარვის გულისთვის, ზეწოლისთვის და მუქარისთვის. როგორ შეიძლება ესეთი ადამიანები დაწინაურდნენ პოლიციაში მაღალ თანამდებობაზე და შედეგიც სახეზეა, როდესაც შენ ჯარისკაცს, ყოველ შემთხვევაში სამხედრო მეთაურს გეპატია ამხელა დანაშაული, შენ უკვე გადადი საზოგადოებასთან შინაგან საქმეთა სამინისტროში და ზუსტად ის ჩაატარე, რასაც ატარებდი ოღონდ შემოღობილს მიღმა, რასაც სამხედრო ტერიტორია ქვია. მე არ მიკვლს, რომ ადამიანებს ქუჩაში ურტყამდნენ. მე არ მიკვლს, რომ ასახი ჩრებდნენ მე არ მიკვლს, რომ გადაჭარბებული ძალა და კრიმინალი იყო, იმიტომ რომ ამას ესენი ხელმძღვანელობდნენ და საზოგადოება როგორც კონტროლის მექანიზმი მოშლილია და დარჩენილია მარტო ხელისუფლება, რომელიც პოლიტიკური ნიშნით მართავს სისტემას. დიახ. მინდოდა. ამ მე განცხადება გავაკეთე, მე მზად ვარ ნებისმიერ ეთერში, თუ უნდათ ეს შეიშმალაშვილი ჩართონ. აქ არის საფრანგეთში მეორე პოლიტიკური დევნილი, სხვათა შორის სამხედრო ოფიცერი, ისიც მიიღებს მონაწილეობას ამ დისკუსიაში, თუ ხო გინდათ დემოკრატია? გინდათ დემოკრატია? აი ეს არის დემოკრატია. ჩაგვრთეთ ორი სამხედრო ოფიცერი, აგერც იქნება ბატონი გოჩა, როგორც მაღალი რანგის ოფიცერი, ჩართეთ ის ამერიკაში გამოპარული ხალხის მცემელი და ზონდერი თქვენი შეიშმელაშვილი და დაესწარეთ თქვენც და ვისაუბროთ ამ დოკუმენტებით და ჩაერთოს ხელისუფლებას. ეხლა რო უყურებ ბატონო გოჩა, კი მე ყველას პატივს ვცემ და ყველას, მაგრამ არველაძე გამოდის და უძახის პრემიერ-მინისტრს, მზადა ვარო შენთანო დისკუსიაში მივიღო მონაწილეობაო და ბიჭო, ქალაქის მერი ფეხბურთელი გვყავს, პრეზიდენტი ფეხბურთელი გვყავს, ახლა თურმე ოპოზიციაც ეს არველაძე ყოფილა და ქვეყანა ვიღუპებით აგერ და ჩვენ სამხედროებს თუ ოდნავ მაინც დამსახურება გვაქვს, იმის უფლება არა გვაქვს საჯარო დისკუსია ვაწარმოოთ ხელისუფლებასთან და ეგრეთ წოდებულ ოპოზიციასთან. აი ღიაა ეთერი. ეს საქმე იმაშია, დიახ, ბატონ დავით, მე გეთანხმებით. პრობლემა რაში არის კიდე? პოპულიზმი არის გაბატონებული საქართველოში 99%-ით. პროფესიონალური მიდგომა პოლიტიკის მიმართ არ არსებობს. მხოლოდ ერთეულები არიან, ეს ერთეული ადამიანები სამწუხაროდ ნაკლებად ჩანან, იმიტომ რომ იმათ ერთი ორი წიგნი მაინც აქვთ წაკითხული და ეხლა ვინ უნდა დაუსვათ წინ, ბურთის მოთამაშე თუ მოჭიდავე თუ მკლავჭიდელი თუ ვინ არ. მაგიტომაც არის, რომ არ არის პოლიტიკური დისკუსიები თემებზე, არც ერთ თემებზე. თქვენ თუ დააკვირდით საერთოდ, აი ეხლა დღევანდელია ეს ბარდაკი რაც არის. აი მე მაგას ვუძახი ბარდაკს ესე. ნუ რუსული სიტყვაა, რა ქვია, არეულობა ხო ქუჩებში და განუკითხაობა. ეს რისი შედეგია? იმის არაპროფესიონალიზმის ხელისუფლების პირველ რიგში, მეორე რიგში ოპოზიციის იდიოტობის. ყველაფერზე სულის გამყიდველები რო არიან. სამწუხაროდ ასე არის, ეს არის ფაქტი. როგორ შეიძლება ეხლა გამოჰყავთ ადამიანები და რამდენადაც ვიცი, ყველას ფული აქვს მიღებული ბიუჯეტიდან, უკვე არჩევნები რო ჩატარდა, ვისაც რა ეკუთვნოდა, ხო? მარტო ერთი პარტია დარჩა ომის, ვისაც არ მიღებული, ისაც აიღებს მალე. იმიტომ რომ თუ შენ ფულს იღებ, არჩევნები ჩატარდა და ფული აიღე, ესე იგი შენ სცენი არჩევნები, მაშინ რაღაც მიედ მოედები, რას აცვალებ ამ ადამიანებს გარეთ, ბატონო გოჩა, დავკონკრეტდები თუ შეიძლება. ანუ ის პარტიები, რომლებიც რუსთაველის გამზირზე ამ ახალგაზრდებს ჭიხა ყავაში და სენდვიჩის გულისთვის აშიმშილებენ, იმათ ფული აქვთ უკვე აღებული ქართული ოცნებისგან. ქართული ოცნებისგან არა, აი როგორ არის? ხო, ბიუჯეტიდან მიღებული აქვს ფული, ახლა მე რამდენადაც ვიცი, სულ ყველას ჩაერიცხა ეს ფული, ერთი პარტიაღა დარჩა მარტო და თუ ეს დარჩა, თუ ეს ასე არის, ეს მასკარადი რაზე უნდათ. მერე მეორე კიდე, აი ჩვენ ადრეც ბევრჯერ გვისაუბრია. არავინ არ აპროტესტებს, რომ 800 ბავშვი დაიღუპა გასულ წელს, ხო, შიმშილისგან. ეს გაეროს მონაცემებია, ეს თქვენი და ჩემი და ხო არ არის. ხო, და ესე მარტო არ აპროტესტებენ, მაგრამ რატო არ მიდიან და რატო არ გამოჰყავთ პრემიერ-მინისტრი სალაპარაკოდ იმ საკითხზე, რომ რატო მოკვდა ადამიანი შიმშილით? ბავშვის სიკვდილი რომ უფრო საშინელება არ არის, ვიდრე ევროპის შესვლა არ შესვლა? საქართველოს შემთხვევაში. არა, მე ხო და მაგას არავინ არ მე გულახდილად გეტყვით, მე მიმაჩნია ზოგადად ეს ევროპასთან გაიგივება საკუთარი თავის ამ პრიმატული ჯგუფების ყველაზე დიდ ირონიად თვითონ ქართველი ერის მიმართ. იმიტომ რომ ძალიან შორს არიან ამ ცივილიზაციისგან. არა, მე გეტყვით, ეხლა აი მე წარმოიდგინეთ მე ვარ პარკში. ეხლა რახან ევროპაში არ არის ეს პარკში, ეს პარკი მაგალითად, ნუ მე არ ვითვლები ევროპად, ესე იგი მე უნდა მოდიში და დავანაგვიანო აქ ყველაფერი, გადავაფურთხოთ, ყველაფერი, რა ვიცი, ყველაფერი უკიდურესად უარესად გავაკეთო, თუ რა მიშლის მე ხელს, რომ მოვიქცე ისე, როგორც ვთქვათ, გინდა რომ ევროპაში იყო. ხო? რა ვიცი, შეიცვალე შენი ისა რა ქვია, დააწესე მინიმალური ხელფასი, გაამკაცრე კანონები, დააწესე რაღაცა პარიტეტი იმპორტ-ექსპორტზე და ამოსწიე ეკონომიკა. ვინ იშლის ხელს? არავინ არ უშლის ხელს. მაგას არ სჭირდება ევროკავშირი. ევროკავშირში შესვლა ეხლა აი ამ წუთას. საქართველოსთვის ნიშნავს იცით რას? მეტი ემიგრაცია ევროპაში, იაფი მუშახელი ევროპის ქვეყნებისთვის. მეტი არაფერი, იმიტომ რომ ჩვენი წარმოებები არ არის, გაჩერდება. ბულგარეთმა ვერ გაუძლო. იმხელა სოფლის მეურნეობის ინდუსტრია ჰქონდა, ხო? რუმინეთი შეხედეთ რა დღეში არის, ხო? წვალობს, წვალობს. ერთადერთი აი პოლონელებმა შეძლეს ვაჭრობა და ასე ვთქვათ, ივაჭრეს კარგად და რაღაცა ქვეყანას დაამსგავსეს. და დღემდე სამართლებრივი დავები აქვთ ამა თუ იმ ეკონომიკურ საკითხზე ბრიუსელთან, ხო? ჩვენ საერთოდ არაფერი არა გვაქვს. ეგ ხო ტყუილია, რომ როგორც კი შევალთ ევროპაში, ჩვენი მინიმალური ხელფასი გახდება 15 ევრო ან 12 ევრო. ნუ საქართველოს მოქალაქესთვის. ნუ არ არსებობს ეგრე, იმიტომ რომ მას ეკონომიკა არ უწყობს ხელს, მას ფულის მასა არ უწყობს ხელს, არ არის საქართველოს ფულის დეფიციტია. და ეს ყველაფერი ხალხს არ ეუბნებიან, არავინ არ უსმენს. პროფესიული დისკუსია არ მიდის ამ საკითხებზე. არ არსებობს დისკუსია თავდაცვაზე, არ არსებობს დისკუსია სასაზღვრო უსაფრთხოებაზე, არ არსებობს დისკუსია საფინანსო საკრედიტო მიმართულებით, არ არის დისკუსიები სოფლის მეურნეობა, არ არის სოფლის მეურნეობის მიმართულებით, არ არის დისკუსიები მსუბუქი მრეწველობა როგორ განვითარდეს, ტექსტილი როგორ განვითარდეს, როგორ 1500 ქარხანა მუშაობდა საქართველოში 1990 წლის მდგომარეობით. არც ერთი ქარხანა დღეს არ მუშაობს საქართველოში, მგონი ორი-სამია დარჩენილი. მსხვილ ქარხანას ვამბობ. არ ვიცი, მეტალურგიული ქარხანა კიდე თუ მუშაობს, ხო? არანაირი დისკუსიები არ მიდის ამ თემაზე. რო შედიხარ, რა შე აი ჯარში რო მიდიხარ, ჯარში ადამიანი რო შედის, ის არის ან მეკავშირე, ან სნაიპერი, ან მსროლელი, რა ქვია, ან რაღაც მზარეული, ან ტანკისტი, ან მფრინავი, ხო? რაღაცა პოზიცია უკავია. ჩვენ რა პოზიციას ვიკავებთ ევროპაში? რა ნიშა გვექნება ჩვენ ევროპაში? ისევე როგორც. ნატოში რო შევდივართ. ეს იყო ყველაზე დიდი დილემა ჩვენს დროსაც. ყოველთვის ვამბობდი, რომ ჩვენ არა გვაქვს ეკონომიკური განვითარების გეგმა და ჩვენ არა გვაქვს ასევე სამხედრო სისტემის ინდუსტრიის და საერთოდ სისტემის განვითარების გეგმა. ანუ რა მიმართულებით მივდივართ ჩვენ რო ნატოში შევდივართ, რა ფუნქციას ვასრულებთ? რა გვეკლია, რა ფუნქცია გვაკლია? დამრტყმელი ფუნქცია, მიმღები ფუნქცია. ხო, ანუ ჩვენ ფაქტიურად ადამიანებს, არავინ ადამიანებს მოსახლეობასთან არ მიდის მუშაობა, არავინ არ ასწავლის რა არის სამხედრო გეოგრაფია. ყველა გაიძახის გეოპოლიტიკა. მერე რა, გეოპოლიტიკის გარდა კიდე არის სამხედრო გეოგრაფიაც. ნახეთ რა შეისწავლეს ის და სად ვართ ჩვენ. რა შეიცვალა ამ საერთაშორისო სამხედრო სისტემაში, რა სტრუქტურები ყალიბდება ჩვენს გარშემო. მაგაზე არავინ არ მსჯელობს. არ არსებობს სახელმწიფო უსაფრთხოება და დაკომპლექტებული არაკომპეტენტური კრეტინებით. თავიდან ბოლომდე, სამწუხაროდ. და პროფესიონალები სხედან ზოგი დაცვაშია, ზოგი მძღოლად მუშაობს, ზოგი სადღაცას თავი რო გადაირჩინონ. ხო და ეს ამ ვითარებამ მოგვიტანა დღეს ჩვენ აქამდე. ტყუილები და პოპულიზმი. ეს არის მთელი საქართველოს ისა, აი რატო არ შეიძლება ვთქვათ, მთავრობის ნებისმიერი წევრი მივიდეს იგივე ოპოზიციურ ტელევიზიაში, რა ვიცი, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ტელევიზიაში, ხო? და ეკამათოს თავის კოლეგას, ანუ ერთმა კოლეგას რომელს, ნუ მოპირდაპირე მხარეს. არა, ის მიუღებელია, იმათ ოპოზიციას აქვს სიები, ვის ეკამათონ მთავრობიდან და ვის არა ტელევიზიაში და მთავრობას აქვს ის სია, ვისთან დაჯდებიან სალაპარაკო და ვისთან არა. მაგიტომ არის, რომ ბატონი პრემიერი აცხადებს, რომ ელაპარაკება ფეხბურთელს და პირიქით. და მორჩა, აი მაგიტომა დიალოგი არ არსებობს, საღი დისკუსიები არ არსებობს. ხალხი გაბრუებული არის, არ იცის, ანუ მთელი ეს, როგორ გითხრათ, არის აჯაფსანდალი საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. არა გვაქვს ეკონომიკა. ეკონომიკა არ გაგვაჩნია საერთოდ. რომელ გაზდაზეა ლაპარაკი იქ? ინფლაციის და სპეკულაციური ფულით არის გაზრდილი მთელი ეკონომიკა, ხო? ბანკებს აქვს უზარმაზარი მოგებები, უზარმაზარი მოგებები. შესაბამისად, რა ხდება ამ მიმართულებით საბანკო სისტემაში? საკრედიტო სისტემა როგორ მუშაობს? რატო მუშაობს? რატო არის ესეთი დრაკონული პროცენტები? მაგაზე არ უნდათ საუბარი. მაგრამ საუბრობენ ყველაფერზე იმაზე, აი მაგალითად მსოფლიო ომის პარტია. იქ როკფელერები და როტშილდები რას აპირებენ? პოლუსზე რა მოხდება და რეალურად ბრძოლა რატო არის? არა მარტო იმაზე საუბრობენ ქართველი კაცი როგორ გათხოვდება თუ არ გათხოვდება ამაზე. ხო და ან კიდე ჩინეთს რა ეშველება და ექნება შუა კალიდორი თუ არა. სინამდვილეში ბრძოლა უკრაინაში ეს არ არის მარტო შუა კალიდორთან და რაღაც აღმოსავლეთ დასავლეთ დაპირისპირება. ეს არის უკვე ჩრდილო, ეს მიდის ბრძოლა ჩრდილო ანტარქტიკ, აი ისა ყინულოვანი ოკეანის რესურსების დაკანონებაზე და მასზე. დღეს ტრამპმა განაცხადა, კანადა უნდა შემოვიერთოთ 51 შტატს. უკვე განაცხადა. უკვე განაცხადა. და ეს და გრენლანდიას კი დღევანდელ დღეს დღევანდელი იმას გეუბნება, თუ გუშინდელი. ხო და ეს ყველაფერი უკვე ეს ძალიან სერიოზული ომი მიდის, სხვა ეს სულ სხვა იმაში არის, სხვა რესურსებისთვის ბრძოლა მიდის. და ჩვენ სად ბანაობთ, არავინ ვერავის ვერ გაუგია. არავის არ აინტერესებს და პლუს კიდე არც არავის სწორი, აი ყველაზე პრობლემა ყოველთვის არის როგორც მათემატიკაში ბატონო დავით. სწორად უნდა დასვო კითხვა, რომ სწორი პასუხი მიიღო. სწორ კითხვას არავინ სვამს, სწორი პასუხი ჩვენ არასოდეს არ გვექნება. ბატონო გოჩა, მე მაგალითად მიმაჩნია გულახდილად ვიტყვით, რომ პრობლემა ჩვენი სახელმწიფოებრივი რღვევის არის სამოქალაქო ცნობიერების არ მქონა და თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობის არ გათავისება საკუთარი სამშობლოს მიმართ. და პრობლემა მე იმდენად არ მიმაჩნია ჯანდაცვაში, თავდაცვაში, არამედ პრობლემა მიმაჩნია განათლების სამინისტროში. იმიტომ რომ ცნობიერება, ფიზიოლოგია მოდის, თაობები იზრდება და არც ერთ მათგანს არა აქვს გათავისებული საერთო საქმის ვალდებულება რა. იმიტომ რომ ამას არ ასწავლიან მხოლოდ და მხოლოდ აი მშრალ დონეზე რჩება პატრიოტიზმი და ემგვანება ეს ყველაფერი ურა-პატრიოტიზმს. ეხლა რატო ვლაპარაკობ ამას? სწორად თქვა ჰიტლერის პროპაგანდის მინისტრმა, რომ მაშინ კი სხვა გებელსმა სხვა გამოწვევები იყო,. მასიური საზოგადოებასთან ურთიერთობის, მაგრამ გაზეთიო, მომეცითო გაზეთიო და ღორის კოლტად გადავაქცევ ნებისმიერ ერთსო. აი იმითი შეეძლო ისეთი რაღაცა ცნობიერების დონეზე ეგ გარნახა და დღეს ეხლა რო ვუყურებ გულახდილად გითხრათ რითი არის დაკავებული სახელმწიფო უშიშროების სამსახური. ნაცვლად იმისა, პასუხი გასცე შენს ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს, მარტო ის ხო არ არის საზოგადოების დაცვა, რომ ვიღაცას დინამიტი ამოუღო, მატარებელს აფეთქებდეს, არა. აი ესა იდეოლოგიური ომი, ცნობიერებითი ომი, თანამედროვე ომი, აგერ კიბერსამყარო. ესე იგი, ესენი გადასული არიან რაზე, იცი? თუ ვინმე ბოდიშით და უკანლით ყავთ დაჭერილი მწერალთა კავშირში, თუ ვინმე უკანლით ყავთ დაჭერილი მერიაში, მე მწხვენია. გულახდილად გეუბნებით ამას. იმიტომ რომ ქართული ლიტერატურა, ქართული პოეზია, ქართული მხატვრობა, ეს ის არ არის ბატონო გოჩა, რაც იყო მაგალითად ჩვენი მამა, აი თქვენ დროს რაც იყო რა. არ არის ეს არც ის ლიტერატურა არ არის, არც ის ხელოვნება არ არის, არც ის თეატრი არ არის. კულტურა აღარ გაგვაჩნია, მაპატიეთ, ეხა ვიღაცა შეიძლება არ მეთანხმებოდეს, მაგრამ არც ის კინემატოგრაფია არ არის, რაც იყო თქვენი თაობის დროს, ის ჩემ თაობაში უკვე აღარ არის. და დავედით სად რა დონეზე დავედით, იცით? აი საზოგადოებრივი მაუწყებელი გადმოსცემს ყვითელი პრესის დონის რაღაცა სიუჟეტულ სერიალებს. მე პირდაპირ ვიტყვი ამას, რა როგორი სულიერი საკვები უნდა იყოს ის ახალგაზრდისთვის, რა მორალს ატარებს ის, რა ზნეობას ატარებს ის, რა მაგალითის მიმცემია ის იმ თაობისთვის, რომელიც უნდა იყოს აბორიგენი საკუთარ ტერიტორიაზე. რა მოტივაციას აძლევთ ახალგაზრდობას, რომ არ დატოვოს ეს ქვეყანა? აი ვიღაცამ მისი ქვეყანა გამოიყენა და გაიქცა ოჯახთან ერთად და მერე იქედან ყვირის, რომ აი რა ცუდია მისი სამშობლო. ახლა როგორც შეიშმელაშვილი აკეთებს ამას, მაგრამ თქვენ მანახეთ მე ის ფესვი, რითიც შეიძლება ქართველი კაცი მოეჭიდოს, გინდა კულტურაში, გინდა ეკონომიკაში, გინდა ფილოსოფიაში, გინდა ნებისმიერ დონეზე, გლეხიც ხო არ შეიძლება იყოს? აი გეთანხმებით ბატონო, აქ ეხლა ორი ობიექტური მიზეზია. პირველი რომ საბჭოთა კავშირი დაინგრა და ჩვენ ჩამოგვექცა დიდი შეცდომა დავუშვით მაშინ პირველი პრეზიდენტის ძალით დამხობის, ასე ვთქვათ, ძალით დამხობა რომ მოხდა და დეკემბრის თბილისის ომი. მეორე ეკონომიკის განადგურება, როდესაც განადგურებული იყო ეკონომიკა ფაქტიურად ვაი პატრიოტების მიერ, ასევე წითელი დირექტორების მიერ. ხო და რომელმაც ასე ვთქვათ ჩალის ფასად ჩაიგდეს ყველაფერი ხელში და გაასუხარეს ასე ვთქვათ მთელი ქონება. ჩვენი ფლოტი, ჩვენი საოკეანო თევზსაჭერი ფლოტი, ყველაფერი განადგურებული, განსხვისებული და გადაცემული იყო სხვა მიმართულების, ანუ ქვეყანაზე არავინ არ ფიქრობდა. ეს აქედან დაწყებული, მერე ამან რა მოიტანა? მოიტანა ისა, რომ ადამიანი, უმუშევარები ადამიანები წავიდნენ საშუღარზე. ზოგი მაშინ რუსეთში მიდიოდა ხალხი, უკრაინაში, ბელორუსიაში სამუშაოდ. მერე ევროპა გაიხსნა, ევროპა გამოჩნდა ევროპა, მერე ამერიკა. ფაქტიურად მილიონი ადამიანი გასულია. აქედან მილიონიდან დაახლოებით 70-80% ოჯახები ფაქტიურად დისტანციურად დაიშალა, ასე ვთქვათ. წარმოიდგინე, აქ არიან ქალბატონები, რომელიც 97-18 წლიდან მუშაობს და ვერ ჩასულან საქართველოში. შვილები გაეზარდა, შვილიშვილები უკვე წამოეზარდა და დღემდე ვერ ჩადის, იმიტომ რომ ეხმარება ოჯახს. ეგ რო წამოვიდნენ ისინი შიმშილით დაიყოცებიან, ან ეს არ ტრაგიზმი, ეს ბატონო გოჩა ტრაგიზმი. ხო. ტრაგიზმი და ეს ტრაგედია, ეს უმაღლესი ის არის, არ ვიცი ამას ეს არის წამებაც. ეს სხვანაირად ამას წამებაც ქვია. მეორე აქ დანგრეულ ოჯახებში გაიზარდნენ ბავშვები. ზოგს დედა ჰყავს წასული, ზოგს მამა არ ჰყავს სახლში. ზოგს ორივე არ ჰყავს სახლში და ბებია ბაბუა ზრდიან უკეთეს შემთხვევაში. ზოგი მარტონი იზრდებიან ქუჩაში. ეს არის შედეგი. ჩვენ ეხლა რასაც ვუყურებთ ჩვენს პოლიტიკაში, ჩვენ იმაში. მე ეხლა მყავდნენ ეხლა შორს რო წავიდნენ, ჩემთან იყვნენ ჯარისკაცები, მაშინ აი 2000 წელს, 2001-ში ფლოტში. და ასევე ბევრი წერა-კითხვა არ იცოდნენ და ზოგი გუბერნატორი გახდა, ზოგი გუბერნატორის მოადგილე. ერთ ზოლზე ვერ წერდნენ წინადადებას. მე ეს პატაკები შენახული მაქვს იმ თანამდებობის პირებისა, რომელიც ეხლა სხედან ზოგი. უბრალოდ ტრაგედია იმას კი არ არის ეხლა, იმათი ბრალიც კი არ არის, იმიტომ რომ ოჯახები აღარ იყო ფაქტიურად დარჩენილი, რომელიც არ განადგურდა და გაიყო. არ დარჩა 80%. და აი ეს არის შედეგი. მაგიტომაც ამ ოჯახებში გაიზარდა სულ სხვა თაობა, სულ სხვა ცნობიერებით, გადარჩენის ცნობიერებით, ყოველდღიურად რომ ლუკმა პურისთვის იბრძვის. მაზღარისთვის ეს რთულია გაიგოს. ბატონო მაზღარისთვის. ეხლა მინდა შემდეგი შეკითხვა დავსვა, გასაგებია ეს რეალური მდგომარეობები და არ იცვლება, არ შეიცვლება, იმიტომ რომ ამის გეგმა არ არსებობს და არ არსებობს პოტენციალი, მაგრამ აი დღეს უყურებთ, ვკითხულობთ ამას, რომ საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი 29-მდე ზურაბიშვილია კიდე აცხადებს, რომ თურმე თანამდებობას არ დატოვებს და კიდე იქ დარჩება. ეს ერთი თემა, მე ვფიქრობ, მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს მავნებლობა ადამიანმა ასეთი რაღაცეები აკეთო, რაც მან აკეთა და ლეგიტიმაციაზე თუ მიდგება ლაპარაკი, ეტყობა დაავიწყდა მარნეულის კარტოფილის და წითელი ლობიოს ისტორია, რაზეც არის თვითონ არჩეული. და ნუ მე ნამდვილად არ მომწონს დღევანდელი არჩეული პრეზიდენტი ზოგადად მიმაჩნია, რომ საქართველოში ხალხს უნდა ქონდეს იმის უფლება პრეზიდენტი თვითონ აირჩიოს და სხვათა შორის არა კარტოფილში და არა წითელ ლობიოში, მაგრამ აი ამაზე რა კომენტარს გააკეთებდით ზოგადად, რასთან გვაქვს საქმე და რა სიუხე და რა დესტრუქცია და რა ობსტრუქცია შეიძლება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა? ბატონო დავით, ჩვენ მე არ ვიცი, აი მე ახლა მე სულ სხვა კუთხიდან მინდა ეს გავხსნა და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ასე იქნება. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ცალმხრივად, რომ ეს ცუდი არის. ზოგი იტყვის არა, ეს ასე უნდა იყოს, ეს კარგია. ზოგი იტყვის, რომ ქალბატონი პრეზიდენტი უნდა დარჩეს სასახლეში, ნუ პრეზიდენტის რეზიდენციაში. ზოგი იტყვის, რომ არა. მე ეს გვერდზე გადავდო და ჩვენ სხვა კუთხიდან შევხედოთ. ჯერ ერთი დავაკვირდეთ, ჩავთვალოთ, რომ ჩვენ აქ გვყავს ჭკვიანი ხელისუფლება და ჩვენ აქ გვყავს ჭკვიანი პრეზიდენტი და ის სპექტრი, ასე ვთქვათ. ამ კუთხით დავუდგეთ ახლა. ჩვენ გარშემო რაც ხდება, ხო ვხედავთ სირიაში რა ამბები. სირიამდე სულ რაღაც 300 კილომეტრია, მეტი კი არ არის. სირიასა და ჩვენ შორის არის თურქეთი და იქ თურქეთში იქ ქურთებმა თუ არ დარიეს რამე, ეს ჩვენზე იმოქმედებს პირდაპირ. ანუ საფრთხე ძალიან დიდი არის. მეორე, ირანში რა ხდება, თქვენ კარგად ხვდებით. აზერბაიჯანში კი სტაბილურობა მიღწეულია ნავთობის ხარჯზე, მაგრამ ეს სტაბილურობა თქვენ ეს ძალიან მყიფე არის. ეს მეორე მხარე. უკრაინა-რუსეთის ომი, გამალებული ომი, ასე ვთქვათ, გაურკვეველი და საშინელი. ეს ჩვენ გარშემო ფაქტიურად არის დანთებული ცეცხლი. ეს როგორც და ჩვენ ვართ ერთადერთი რაღაც პატარა ადგილი დარჩენილი ოაზისივით. და ჯერ კიდე ტყვია არ გავარდნით. ამ შემთხვევაში ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ქალბატონი პრეზიდენტიც და ეს ხელისუფლებაც აწარმოებენ დიდ პოლიტიკურ თამაშს. მე ვამბობ ვერსიას ვამბობ. ჩავთვალოთ ეს ასე. ჩავთვალოთ, რომ ეს ასე არის. იმიტომ რომ ქართული ფოლკლორი არის მრავალხმიანი. შესაბამისად პოლიტიკაც შეიძლება იყოს მრავალხმიანი და ყველა თავის როლს თამაშობდეს. ერთი ამოცანა აქვთ, რომ შეინარჩუნონ რამენაირად სიმშვიდე, სიმშვიდე რა, ომის აცილება მოხდეს თავიდან. ჩავთვალოთ, რომ ეს ასეა. მაგრამ მეორე მხრივ რა ხდება? მეორე მხრივ ხდება ის, რომ არის სრული არაპროფესიონალიზმი თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებით. და შესაბამისად, როგორიც არ უნდა ეცადოს ხელისუფლება, რომ ეს თამაში აწარმოოს, წაგებულია იმ მომენტში, რომ შენ აქ ყავს არაპროფესიონალური უსაფრთხოების ძალები, თავდაცვის ძალები. პროფესიონალიზმი როგორც? არიან პროფესიონალები, მაგრამ არასაკმარისი. არ გააჩნია საკუთარი სამოქალაქო თავდაცვა, საზოგადოება არ არის მომზადებული თავდაცვისთვის და საზოგადოება არის დაშლილი. და მარტივ მამრავლებად დაშლილი და ერთმანეთის მიმართ დაპირისპირებული. შესაბამისად, ანუ პირველი პუნქტი ჩვენ რო ჩავთვალეთ ვერსია, რომ ჩვენ ჭკვიანი ხელისუფლება გვაქვს და ჭკვიანი პრეზიდენტი და ასე შემდეგ, ფაქტიურად განულებული არის. რაც ხდება, რაც მოხდება 29-ის მერე, თუ არჩევნები არის უკანონო, ანუ არ ცნობენ არჩევნებს, მაშინ ფულიც არ უნდა აეღოთ და პარლამენტშიც არ უნდა შევიდნენ და ამ შემთხვევაში პრეზიდენტი შეიძლება ლეგიტიმურად იყოს იქამდე, სანამ ლეგიტიმური მთავრობა არ არის არჩევებული, რომელიც აირჩევს ანუ ლეგიტიმურ პრეზიდენტს მერე ახალი კონსტიტუციით. ეს ასე არის, როგორც მაგალითად უკრაინაში. უკრაინაში ეხლა ზელენსკიც კი გაუვიდა ვადა, დიდი ხანია. მაგრამ სანამ ომი არ დასრულებოდა და სანამ არჩევნები არ ჩატარდება, იმავე კონსტიტუციით ის რჩება მოვალეობის შესრულებლად, ანუ პრეზიდენტად, სანამ არ შეიცვლება ლეგიტიმურად. ანუ სანამ ლეგიტიმური ცვლილება არ მოხდება პრეზიდენტის, მნიშვნელობა არ აქვს სასახლეში იქნება თუ უბრალოდ ქუჩაში კაფეში დაჯდება ქალბატონი პრეზიდენტი, ის შეითვლება ლეგიტიმურ პრეზიდენტად მაინც. და მასთან იქნება მარტო საუბარი. მასთან მივლენ მარტო ოფიციალურ პირებები. როდესაც ბატონო გოჩა თქვენ ხელისუფლებას უძახით არალეგიტიმურს და ამ დროს ერთის ფიცი მწამს და ბოლო მაკვირვებს მეთოდით თანხას იღებ იმ ბიუჯეტიდან, რომელიც არალეგიტიმურია, ეს უკვე მას ლეგიტიმაციას აძლევს იმისას, რომ ხელისუფლებაში კი, მართალი ვარ, ლეგიტიმაციაც არის და ეს ყველაფერი არის ფარისევლობა, მეტი არაფერი. სიყალბე. სიყალბე, ფარისევლობა და მაიმუნობა და ვიღაცის თამაშის თამაში და უნამუსობა საკუთარი ამომრჩევლის და საკუთარი მოსახლეობის მიმართ. კი ბატონო. ესე იგი ხალხს ამ კონცერტს წარმოიდგინე რა დონის უსინდისო უნდა იყო რა. ხალხს აფურთხებ თვალებში, სენდვიჩზე და ყავაზე გამოგყავს ხალხი, ბიზნესმენებიო ეძახი და სჭყონია რო ვინცო აგერო აქციაზე მოვაო და ერთ მენიუს იყიდის, მეორე იმას ვაჩუქებო. 1+1-ას გახადე პოლიტიკა ბიჭო. და ამ დროს პულს იღებ და იპარავ. იპარავ არალეგიტიმური ბიუჯეტიდან. ეხლა მე გეტყვით ეს როგორ იქნება, აი ყველაზე კარგი ვერსია ეხლა რასაც შემოგთავაზებენ თავის გასამართლებლად იქნება ის, რომ კაი ჩვენ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, ეხლა ომს ხო არ დავიწყებთ და შევალთ პარლამენტში და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები რო უნდა ჩატარდეს იქით წელს, იმასთან ერთად ჩავატაროთ საპარლამენტო არჩევნებიც და აი იმ კანონი რო შეიცვალოს და ეს გაკეთდეს, აი ამისთვის შევალთ. აი გეტყვით რომ ეს ასე იქნება. ნუ პლუს მინუს ასე ვთქვათ. <laughs> მაგრამ აბა სხვა როგორი ახსნა უნდა გააკეთონ მაშინ. ფულს რატო იღებ, ხო? და პრინციპში იმდენია ფული, იმდენი აქვთ ფული დახარჯული ბევრ პარტიას, რომ მათ შორის ოცნების პარტიას, რომ ძალიან აღემატება იმ ფულს, 10 ჯერ აღემატება იმ ფულს, რაც სინამდვილეში აიღეს ბიუჯეტიდან. მაგრამ ეგაც უნამუსობაა, ეგ არ უნდა გაეკეთებინათ. მაშინ თქვით, რომ გამოდით სულ ყველანი, ჩვენ ამას გავაკეთებთ, რომ არ დავძაბოთ და სამოქალაქო ომი არ მოხდეს და დაპირისპირება შევალთ ამა ღიად უნდა ითქვას მაშინ ეს, როგორ უთხრათ, პატიოსნად უნდა უთხრან საკუთარ ამომრჩევლებს ეს. და ეხლა ისმის მეორე კითხვა, რისთვის არბენიანთ ეს ბავშვები გარეთ და ჩემი შვილიც კი მოიწამლა ორჯერ. ჩემი შვილიც იყო გასული. მეუბნებოდი არ არის საჭირო, მაგრამ ნუ მე ვინ მომისმინა აქედან, ხო? და ორჯერ მოიწამლა. აი ვერაფერი რისთვის? იმისთვის, რომ ამათ ფული აეღოთ, გამართლებული ყოფილიყოს ვითომ არალეგიტიმული არჩევნები და მორჩა, ხო? და ვითომ ანუ არჩევნები არ არის სწორი, რომ გაჟონა, მერე რა რომ გაჟონა. მე რა მაქვს დასამალი? აი ვაძლევ ამა კაცს ხმას, ვსო, მორჩა. რა არის ამაში ცუდი? ეგ არ არის არალეგიტიმაციის ისა რა ქვია. ბატონო გოჩა, რამდენი წლის არის თქვენი შვილი? 21. ჩემი 22-ის 22-ის გახდა. ჩემი შვილი 3 წლისაა და ხანდახან ესეც არ მისმენს, ამიტომ გულთან უმიიტან მე მაგას. არა, უბრალოდ რა არის, იცი, მეცოდებიან მართლა ეხა ეს ხუმრობით და ლირიული გადახვევით, მაგრამ თქვენც ყოფილხართ 23 წლის და მეც ყოფილ ვარ და ნამდვილად გულიც ერჩის და სისხლიც ერჩის და არ უნდა ესეთი დამყაყებულ ვითარებაში ყოფნა, მაგრამ მან ხომ არ იცის სინამდვილეში რა ხდება. ერთ ჩვეულებრივ რუსულ ანდაზას მახსენებს ეს ყველაფერი და აუცილებლად უნდა ვთქვა რა. ზღარბი მოხვდება ცხენის ფეხებში და ნისლია. გაიფანტება ნისლი და ზღარბი შეხედავს მარტო ცხენის მუცელს და ეს რა ვნახეო, მაგრამ იმას ჯერ ცხენი არ უნახია. აი ესეთი ვარიანტია რა, როდესაც არ იცი ამ პროცესებს ვინ მართავს, ძალიან რთულია მარტო სისხლით და გულით, აი უამრავი თქვენი შვილის ნაირი ახალგაზრდა, აი შუბლით რო შეასკდა ამ ყველაფერს და ვიღაცამ სენდვიჩის და ყავის ფასად პოლიტიკური დივიდენდები მიიღო ივანიშვილისგან და მილიონობით ლარი აქვს უკვე აღებული იმ არალეგიტიმური ბიუჯეტისგან, რომელსაც ამ პატარა ბავშვებს ფარად აყენებს რობოკოპების წინ. აი ეს აი ყველაზე ცუდი ის არის, რომ ბავშვებმა უმეტესობა ბატონო დავით, ბავშვებმა საერთოდ აი ეს ძალიან შორს არიან. ჩემი შვილის ჩათვლით არ იციან რეალობაში რა ხდება. უთხრეს, რომ აი ესენი რომ მოვლიდნენ, ამას გააკეთებენ ცუდს, ან ესენი თუ დარჩებიან, ისეთი ესე იქნება და ასე ატყუებენ ბავშვებს და მათაც აღარ ყოფნით აღარც ცოდნა, აღარც განათლება, აღარც გამოცდილება და როგორც ახალგაზრდობას ვჩვევი, არ ჩვენც ვიყავით ახალგაზრდები, მეც ვიყავ ახალგაზრდი, რაღაცა პრობლემა არის და უნდა გადაწყდეს ეს პრობლემა და ბოდიში და ის ვინ ჩემი ფეხებია რომ მე მიშლის ხელს და აბა ხმალი უნდა ამოვიღო და დავარტყოთ, ასე ვთქვათ. ხო და ეს ახალგაზრდული მაქსიმალიზმი და ახალგაზრდული, ასე ვთქვათ, ქარიზმა, მეტი არაფერი. 90% ასეა, წარმოდგენაც არა აქვს ეხლა რეალობაში, რომ ისინი თოჯინებად იყენებენ სხვის თამაშში რაღაცა სხვის სპექტაკლში. უბრალოდ მე ნამდვილად ეხლა რო უყურებდი როგორც პროფესიონალი და ძალოვანი უწყების ყოფილი თანამშრომელი, ხო? მე მართლა ვერ წარმომედგინა ბატონო გოჩა, რომ აი ასე შეიძლება ქართველმა ქართველს ცემოს. ეხლა ნებისმიერ აქციაზე, სადაც ირბევა შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს თავისი დებულება და არავის თავზე ხელს არ უსვამენ თქვენ მოგეხსენებათ, მაგრამ ბიჭო, წაქცეულ სახეში ბატინკი ურტყა, ფარი ურტყა. კი, შეიძლება იქედან დესტრუქტანტები იყვნენ, გასაგებია, მაგრამ ის ხო ქართველია, ესე იგი სახელმწიფოებრივი აზროვნების და სახელმწიფოებრივი აღზრდის, მე ვამბობ ძალოვან უწყებებში, ნულოვანი განათლება არის რა. ნულოვანი. მე მართლა მე ვკითხულობდი, კაცო, ჯარში რო ვიყავი, მე ვკითხულობდი მაგ ლექციებს, სახელმწიფოებრივი აღზრდის ლექციებს. და ეს არ იყო საგანი, რომელიც რაღაცა ჩვეულებრივი საგანი იყო, ეს იყო საბრძოლო მომზადების საგანი, თქვენ კარგად იცით, სახელმწიფოებრივი მომზადების საგანი. ძალიან მნიშვნელოვანი საგანი იყო. რატო არ ექცევა ამას ისეთი ყურადღება, რომ თითო ჯარისკაცს, თითო ძალოვანს გათავისებული ქონდეს თავისი ფუნქციამოვალეობები, რომ მინიმუმ იმან იცოდეს როგორ მართოს პროცესი. ეს წარმოუდგენელი არ დადის ჩემამდე. ეს გეტყვით, რომ პირველ რიგში მე დიდი ეჭვი მაქვს, უბრალოდ დიდი ეჭვი, მე გამოვთქვა და ასე ვთქვათ, როგორც ეხლა გავრცელებულია, როგორც ასე ვთქვათ, ტაქსისტები ლაპარაკობენ, ხო იცით ეს მოთქვა, წყაროზე რასაც ლაპარაკობენ, კახეთში რო იტყვიან. რომ ეს არის კერძო ჯგუფები დაქირავებული პარტიების მიერ, ერთი მხარე, მეორე მხარე და აკეთებენ ამას, ეს პოლიციელები ნაკლებად მგონია რომ იყვნენ პოლიციელები. ეს დაქირავებული მამაძაღლები არიან, რომლებიც ასე უნამუსოდ ფულის გამო ასე მოიქცნენ. არა, მე მაგაზე ესე, მაგრამ ერთი ის არის, რომ მათ გამოვლენა ძალიან დიდ პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ მათივე კოლეგები ჩაუშვებენ მათ. არა, მაგაზე სხვათა შორის მე ახლა თქვენ ქვეყანაში ვინც არის წამოსულია, იმ ნაბიჭვარმა შაიშვილმა თქვა თვითონ, რომ ისაო, რა ქვია, კიო, ჩვენ გვყავდაო პოლიციასო დაქირავებული ესეთი ჯგუფებიო. ეხლა ყვირის მაგას ამერიკიდან თუ არა საქართველოში რო იყო და თანამდებობაზე რო იყო და იცოდა, მაშინ მაგის ლაპარაკის ვაჟკაცობა არ როდესაც ის არის თანამდებობაზე ზის ადამიანი და ხედავს, რომ მას უკანონო რამეს ავალებენ, რომ გააკეთოს ეს მან უნდა ეს განაცხადოს ოფიციალურად და გადადგეს. უნდა წავიდეს და მერე განაცხადოს პროტესტი, გამოვიდეს, თქვას ტელევიზიით, რადიოთი, რა ვიცი, ნუ გაზეთით, თუ ვინმე ჩაიწერა ეს, ეს ასე ხდება და უნდა მიეხედოს საზოგადოების მხრიდან, პარტიებმა უნდა მიხედონ პარლამენტში განიხილონ ეს საკითხი, რომ მეორე. და ეს არის უბრალოდ არასწორი მიდგომა. მე გავაშავე ყველაფერი და სანამ არ მეხებოდნენ, ყველაფერი გაჩუმებული ვიყავი და როცა შემეხნენ, აი მე დავასწარე. ანუ ეს ის მომენტია, როცა ორი კრიმინალი რაღაცა ჭება და ვინც პირველი ჩაუშვებს, იმას აძლევენ, ასე ვთქვათ, შეღავათს. ზუსტად. და ყველაზე მძიმე შემთხვევა რა არის, იცით? მე ხა რო უყურებ რა, ამ ეგრეთ წოდებულ ტელევიზიებს, ამოჩემებული ყავთ ეს კაცი, მე ხა იმის დამცველი ნამდვილად არა ვარ იმ იდიოტის, იმიტომ რომ ნამდვილად უფრო სერიოზული წარდგენა მაქვს ძალოვანი მაღალჩინოსნის შესახებ, ვიდრე ეს ვიღაცა ხარება არის რა. მე ადამიანს რო უყურებ, ეს არის სრული უინტელექტობის განსახიერება. ეხა მე მაგალითად ჩემი მასწავლებელი ტულაში ქონდა დამთავრებული ხუთწლიანი სამხედრო აკადემია, დღეს რაღაცა პოლონეთში ვიღაცას იმას უკეთებს, რა ქვია, ბალკონის ზაბორებს უკეთებს. არ მინდა ახლა მაგ თემაზე ვილაპარაკო, მაგრამ რამხელა სხვაობა ამის ინტელექტსა და იმის ინტელექტს შორის, როდესაც ვიღაცა ჟურნალისტმა, არ ვიცი მისი სახელი და გვარი, გადააქცია. სამასხარო ობიექტად თავისი მიკროფონით, რომ აი ისე ვარ შენზე შეყვარებული, პორნოგრაფიულ დონეზე დაყავს ჯარისკაცის და სახელმწიფოს ურთიერთობა. მე ნამდვილად გითხრათ შეშფოთებული ვარ ამითი, როგორ შეიძლება შენ სახელმწიფოს ასე წიხლი დაარტყა და მთელმა უწყებამ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით პრესსამსახურმა, შინაგან საქმეთა სამინისტროსი, სხვადასხვა დანაყოფებმა იდგნენ და აი ამას უყურონ. აი ეს ეხლა გეტყვით ბატონო, აი ეს პრობლემა იცით რატო არის? იმიტომ რომ პირველი ჩვენ ადრე უკვე წეღან 15 წუთი ადრე ვისაუბრეთ, რომ ეს ადამიანები დღეს ეხლა ვინც პოლიციაშია, უმეტესობა დანგრეული ოჯახებში გაზრდილი ადამიანები არიან. ან გაჭირვებაში, ან დანგრეული იმაში, ან ქუჩაში და მერე რაღაცნაირად სხვადასხვა ასე ვთქვათ საშუალებებით მოხვდნენ ამა თუ იმ თანამდებობაზე. მეორე, მათ პატრიოტიზმი არავინ არ ასწავლა, არც სკოლაში, არც ოჯახში. და მესამე, მათ არ უმსახურიათ ქვეყნის წინაშე სამხედრო ვალდებულება არ აქვთ მოხდილი. უმეტესობას. არა ყოფილან ჯარისკაცები, არ გაუგიათ ისა, მათ არა აქვთ ეს გამჯდარი, ეს რაც ქვია პატრიოტიზმი საკუთარი მოსახლეობის მიმართ, ასე ვთქვათ, რომ დაცვა, რომ ასე ვთქვათ, მზრუნველობა რომ გამოამჟღავნო. ეს არა აქვთ გამჯდარი. შესაბამისად, ეს ადამიანები არიან შემთხვევითი ადამიანები სულ ყველა. დაწყებული პრემიერ-მინისტრიდან. კი. სანამ იმას პრემიერ-მინისტრად დავნიშნავდი, მე ჯერ გადავპარსავდი იმ ქოჩორს და გავუშვებდი 6 თვით ჯარში. კი, გენაცვალე. და მერე რო ისწავლი და ირბენ და იხტუნავებ და ის მერე ის როგორი უნდა იყოს მთავარი სარდალი, როგორი უნდა იყო ომის დროს მთავარსარდალი, არ ვიცი რომელი ახლა პრეზიდენტია თუ პრემიერი, მოკლედ მაღალ თანამდებობაზე ომს უნდა უხელმძღვანელოს, ომს ჯარი, გენერალური შტაბი კი და შეიარაღებული ძალები ასრულებს მოქმედებას, მაგრამ ომს მართავს სახელმწიფო თავიდან ბოლომდე და სახელმწიფო მეთაური გყავს შენ ადამიანი, რომელსაც ჯარში არ აქვს მომსახური. ზუსტად. ასეთი ადამიანებით არის დაკომპლექტებული პარლამენტიც. ერთი ყოფილი ოფიცერი გენერალი არ არის იგივე ოცნების რიგებში. ყველანი არიან გარდა სამხედრო პირის, რომელსაც შეუძლია რაღაც კანონებზე იმუშაოს, რაღაცა ჯარისკაცების, ოფიცრების და შეიარაღებული ძალების ინტერესები გაატაროს თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტში. დღეს ვინები არიან იქა? დოყლაპიები, ჯარში არ აქვთ დამსახურება, გადაწყვეტილებას იღებენ? იმათ რა, უბრალოდ სხედან იქა, რომ ფული ჩამოწერონ. მაგიტომ ეგეთი ადამიანები თუ არის დაკომპლექტებული მთელი სახელმწიფო და მთელი სტრუქტურები, მაგიტომ გვაქვს ეს სავალალო მდგომარეობა. პირიქით უნდა იყოს სახელმწიფო თანამდებობაზე, პარლამენტში, არ უნდა ირჩეოდეს არც ერთი ადამიანი. მით უმეტეს არ უნდა ინიშნებოდნენ მერებად და გუბერნატორობად ადამიანები, რომელსაც ჯარში არ აქვს დამსახურები, რომელიც ყოფილი ოფიცერი არ ყოფილა გუბერნატორად რა უნდა. იმან მერე ტერიტორიულ თავდაცვას უნდა უხელმძღვანელოს რამე რომ მოხდეს. ისეთ რეგიონში ვართ ჩვენ, მშვიდობა არასოდეს გვექნება ჩვენ. თუ ჩვენ არა გვაქვს სერიოზულად ორგანიზებული თავდაცვა, თავდაცვის საკითხები მოგვარებული და როგორ უნდა უხელმძღვანელოს გუბერნატორმა, რომელსაც თავდაცვას, ტერიტორიულ თავდაცვას, როდესაც მას არა, მათ წარმოდგენა არა აქვს რა არის ჯარი. რა არის ქვედა, აი სამოქალაქო თავდაცვა რა არის. საერთოდ არ იციან. არც არავინ ასწავლის, არც არავინ მუშაობს. მე ახლა ბატონ გენერალი როა გურამ მიკოლეიშვილს, მაგას დავეყრდნობი. ამ წლების მანძილზე არც ერთხელ ქალბატონ პრეზიდენტს არ მიუღია ქართველი ვეტერანი ოფიცრები რაიმე საკითხის პრობლემის გადასაჭრელად. არც ერთი კანონი არ არის ქართული ჯარის მიმართ მიღებული, როდესაც კონსტიტუცია შეიცვალა. არაფერი არ არის გაკეთებული ჩვენი თავდაცვის მიმართულებით. არანაირი შესყიდვები სერიოზული არასოდეს არ ტარდებოდა. არც ისა, მარტო ცხრასართულიანი სახლები ააშენეს და ფული გააკეთეს, ჩამოწერეს. მეტი არაფერი, ბატონო დავით. ეს ჩვენ სახელმწიფო კი არა გვაქვს, ჩვენ გვაქვს აი ეს როგორ თქვენ, აი როგორ გითხრათ, აი რაღაცას სახანო, სახანოც არ არის, სახანოში რაღაცა კანონი იყო მაინც. ვიღაცა წყვეტავს რაღაცას, სხვები არაფერს არ წყვეტავენ და ყველა აწმენს ხელს ივანიშვილს და მარტო ივანიშვილი ხო არ არის. რა თქმა უნდა. ეს არის მშიშარა ადამიანების პოზიცია საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა არ უნდათ აიღონ. ატამან მახნოს ბანაკია, ატამან მახნოს ბანაკია. ეს არ არის სახელმწიფო. უდავოდ გეთანხმებით. იცი რა არის კიდე ბატონო გოჩა? გასაგებია ეს პარტიული ომები, დაპირისპირებები, ყველაფერი, მაგრამ ძალიან რთულად თუ მოინახება საქართველოში ადამიანი,. რომელიც გაბედავს უკვე ტოტალიტარიზმის ნიშნებია, იმიტომ რომ ადამიანებს ეშინიათ ხმამაღლა თავისი აზრის გამოთქმის. სააკაშვილის დროსაც ასე იყო, მაგრამ ახლაც განსაკუთრებით, იმიტომ რომ აი თუ დაიწყე სიმართლის ლაპარაკი, გშორდება ყველა. ხდები რაღაცნაირი პერსონა ნონ კეთროვანი. კეთროვანი. კეთროვანი ხდები, გესმით და აი მე ყოველთვის მეშინია ამისი, რომ მასა მოწყვეტილია ამ ყველაფერს სიმართლის ორბიტას. აი ბატონო დავით, იცით სინამდვილეში ბრძოლა რისთვის მიდის ამ პარტიებს შორის? ამ სინამდვილეში მიდის ბრძოლა არა იმიტომ, რომ საქართველო ევროკავშირში შევა თუ არა, ან კიდე საქართველო შევა ნატოში თუ არა, ან რუსეთთან ვიქნებით ჩელიაბინსკის რაღაცა დონე თუ არა. არამედ მიდის ბრძოლა იმისთვის, რომ გადანაწილებული იყოს ის ფულადი კანალები, რომელიც საქართველოზე გადის, ან საქართველოში შემოდის. რა თქმა უნდა. ანუ ჩაიწიე, მეც დამაჯინე. ეხლა გეტყვით 100%-დან, მგონი რო ავიღოთ მაქსიმუმ, ნუ უკეთეს შემთხვევაში 10%, 100 ადამიანიდან 10 ადამიანია მარტო რაღაცა მოწადინებული, რომ რაღაცა გააკეთოს შეიძლება. და ან მიამიტოვი თავისი სულიერეს, ან რაღაცა ვიტყვიან რაღაცა მართლა უნდათ ფულით გააკეთონ რამე საქართველოს. 90%, 90 არაფერი 90 აი 90% მუშაობს იმაზე, რომ ჩაიწიე, ჩამაჩოჩე, ჩაიჩოჩე და მეც დამსვი. იმ გზავნილებიდან, იმ ნარკობიზნესიდან, რომელიც წალეკილია მთელი ქვეყანა, იმ ნარკოტრანზიტიდან შემოსული შემოსავლები, ეს მაგაზე ორია უკანონო მიგრაცია, რომელიც საქართველოს გავლითაც მიდის ახლო აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ. ასევე ბევრი იარაღის ტრანზიტი, აქედან ფული და უამრავი, ესე ვთქვათ, ტრანზიტი, რომელსაც გადაზიდვებიდან და იქიდან ფული შედის, პლუს თქვენ უნდა გავიწოდებათ 95%, არა, 90% ახლა საქართველოში არის იმპორტი. იმპორტზე კრიშა, ასე ვთქვათ, და როგორ გითხრათ რუსული სიტყვა, როგორ არის ეს საქართველად? ნუ, მფარველობა, იმპორტის მფარველობა და იქიდან სარგებლების მიღება. აქ ლაპარაკია დაახლოებით 30 მილიარდი ლარის კონტროლს. ხო. და 30 მილიარდი ლარი ეს რაც არის, ეს რაც იყიდება, რაც კეთდება და რაც მიდის. ეს როგორ უნდა და ეს ახლა 100 მილიონსაც დახარჯავენ, 500 მილიონსაც და თუ საჭიროა მილიარდ ლარსაც დახარჯავენ, რომ ეგ შეინარჩუნონ. მარტო კაზინოებში ტრიალებს 60 მილიარდი ოფიციალური ცნობით რაც არის და რაც ისი არის. ხო? და აი მაგაზე მიდის, რომ მანდ კონტროლი არ იყოს, რაღაცა არ იყოს და იქ ჩაჯდნენ თვითონაც. ამიტომ თქვენ მაგ თემებზე რო დაილაპარაკოთ თქვენ, მეორე დღესვე ჭაჭანება არ იქნება თქვენი მედია სივრცეში და დაბულინგებული ისედაც არ არის თქვენ ნუ ინერვიულეთ. ხო და გიპოვიან ნარკოტიკებს, რაც გიპოვიან, იმასაც დაგაშანტაჟებენ კიდევაც და ასე შემდეგ. ასე უკეთებენ მოსახლეობას. ესენი არიან ნაძირლები ბატონო დავით. ეს როდამდე უნდა ბატონო გოჩა, რა მინდა ვთქვა რა, აი ამ კაზინოებთან მიმართებაში, კაზინოებს ნურავი ნუ შეხედავს, ამათ თავისი ხელისუფლება აქვთ ხელისუფლებაში შექმნილი უკვე. თავისი ჯარი ყავთ, თავისი პოლიცია ყავთ, თავისი აგენტურა ყავთ, თავისი ნარკოკუტოკები აქვთ გახსნილი და უარეს გეტყვით აგერ რა, დღევანდელი პარლამენტარები ვინც ზიან ქოცებში, ისინიც კი ნაყიდი ყავთ კაზინოებს. ისეთი ფული აქვთ ტოტალიზატორებს გადახდილი ამ სპორტსმენებისთვის, აი არავინ არ მუშაობს მაგაზე, რომ ამოიღოს. გაგახსენებთ ძალიან მარტივ შემთხვევას, როდესაც ხელისუფლება ვითომ შეეცადა პოპულისტურად რაღაცა კანონის გამკაცრებას ამ ონლაინ კაზინოებთან მიმართებაში, არა ზოგადად კაზინოებთან, არამედ ონლაინიდან შეეძლოთ ასე ბავშვებს პირდაპირ ხელწვდომა ქონოდათ. პირველი ვინც დაუპირისპირდა ხელისუფლებას, ეს იყო ლაშა ტალახაძე და ეს იყო ესე ჰალკად წოდებული ვიღაცა გმირად რო გამოყავთ ეხლა. ჩვეულებრივ ესენი მე პირდაპირ მიმაჩნია ტოტალიზატორების კომპრომეტირებულ როჟებად რა. ფულს იღებდნენ იქედან და ასრულებდნენ მათ გავლენას. ახლა ამათმა რა საზოგადო უნდა გააკეთონ? აი გეტყვით ბატონო დავით, ეს სათამაშო ბიზნესი უნდა იყოს კონტროლირებადი და მაქსიმალურად რეგულირებადი. და რაც შეეხება ლატარიას და ასე ვთქვათ, იმეებს რა ზალიზატორებს, ეს უნდა იყოს სახელმწიფოს, აი როგორც აქ ტეხასში არის, ხო? აქ სახელმწიფო არის. ლატარიას თამაშიც, ისაც ყველაფერი და მთელი ფული მიდის სად? განათლების სისტემაში. მორჩა. მთელი ფული, აი ამ შემთხვევაში მასწავლებლებს და იმებსაც ეშველებოდათ. კი ბატონო, იყოს რახანაზია იყოს, ოღონდ კონტროლის ქვეშ და რაც კი მოგება აქ კაზინოებს უნდა წავიდეს სად? უნდა წავიდეს განათლების სისტემაში. კი ბატონო, და აი ესე უნდა მოიქცეს. კონტრპროდუქტიულია, როდესაც აი ამხელა სიბილწე და გარყვლა და თამაშ და აზარტდამოკიდებულება იზრდება სახელმწიფოში, უნდა წავიდეს ზუსტად ის ფული განათლებაში და კაპეიკ ასე რო იტყვი, ან რომ საზოგადოების და ახალგაზრდობის ცნობიერება იყოს იმდენად ძლიერი, რომ დამარცხდეს ეს თამაშდამოკიდებულება თუ არა. ეხა მე უბრალო ადამიანები კი არა, დოსტოევსკი იყო თამაშზე დამოკიდებული და დაწერა კიდევაც მოთამაშე, იმ ამას წაკითხვა უნდა, გააზრება უნდა, საზოგადოებამდე მიტანა უნდა და მოთხრობა უნდა. სწორი აქ საფრანგეთში კითხულობენ დოსტოევსკის როგორც ავტორს და ჩვენთან საქართველოში თუ რამე რუსულია, ყველაფერი ცუდად არის აღქმული კულტურისა და ლიტერატურის ჩათვლით. მე არა ვარ ამის მომხრე, პირდაპირ გეტყვით, რომ ვერ ისწავლოს ქართულმა საზოგადოებამ გარჩევა კარგის და ცუდის. მე ამის სერიოზული წინააღმდეგი ვარ. ჩვენ რაც გვადგება ჩვენი საზოგადოების მშენებლობისთვის რაც იქნებოდა უკეთესი, ჩვენ იქეთკენ უნდა გადაგვედგა ნაბიჯები და ყველა მხრიდან საუკეთესო უნდა აგვეღო, მაგრამ ვერ მივედით აქამდე. ჩვენ სანამდეც მივედით, ეს არის ერთმანეთის ჭამა, დაბეზღება, სხვა ქვეყანაში კარგი ადგილის მოძებნა და საკუთარი ქვეყნის უარყოფა რა. მე არ ვამბობ იმ ადამიანებზე, ვინც ნამდვილად დიდი პრობლემებით იძულებული გახდნენ ამ ემიგრაციის, მაგრამ ხო არიან ისეთებიც, რომლებიც აგერ შეიშმევლაშვილივით გარბიან და იქედან ყვირიან, მე რა ცუდია მისი ქვეყანა რა. აი ამის თქმა მინდა, მე ვუყურებ ამაში სერიოზულ პრობლემას ბატონო გოჩა. და სამწუხაროდ პერსპექტივასაც კი ვერ ვხედავ, თუ ახალი ძალები არ შეიქმნა ქვეყანაში, რამე გაუმჯობესდეს. ნელ-ნელა უნდა ჩამოყალიბდეს, ესე ევოლუციური გზით უნდა წავიდეთ ბატონო დავით, სხვა გზა არ არის, ეს ეტაპი გასავლელი არის, ამერიკამაც გაიარა სხვათა შორის ეს ეტაპი არაერთხელ. თვითონ 30-იან, 40-იან წლებში ბევრი ადამიანი, ბევრი მერები, მოსამართლეები დახვრიტეს პირდაპირ კრიმინალურ იმეებში, ასე ვთქვათ, რუზველტის პირდაპირ მითითება იყო, ასე რომ ეს ძალიან რთული პროცესი და გრძელვადიანი პროცესია. მაგრამ ჩვენ ეხლა რევოლუციური პროცესები არ გვაწყობს, ჩვენ ეხლა ძალიან თეთქებად რაიონში ვართ, არ შეიძლება მაგის დაშვება. ეს უნდა გავითვალისწინოთ. მეორე კიდე ჩვენ უნდა ვიფიქროთ მომავალზე. რა ტიპის სახელმწიფოს ვაშენებთ? რა გვინდა, საით მივდივართ? გვჭირდება ეს ნატო და ის საერთოდ გვჭირდება. ეხლა ვიღაცა იძახის გვჭირდება. შეიძლება არც გვჭირდებოდეს, მან ჭკვიანური პოლიტიკა უნდა და არავინ არ იცის, არავის არ აქვს გათვლილი. იმიტომ რომ 2005 წელს, როდესაც მე ვესწრებოდი საზღვაო სიძლიერის სიმპოზიუმს ამერიკაში აქ, მაშინდელი ადმირალი მულენის მოწმევით, რომელიც იყო მერე გახდა ეს გაერთიანებული შტაბის უფროსი. მაშინ იყო წარმოდგენილი უკვე ახალი ალტერნატიული პროექტი ნატოს მიმართ, ალტერნატივა. მაშინ უბრალოდ მე ვერ გავიგე უცბად, ეხლა არ მეყოფილა ასე ვთქვათ, ინფორმაცია და განათლება დონე, ასე ვთქვათ, უცბად ვერ ჩავწვდი, ვერ მოვხდი უცბად. მაგრამ წლების მანძილზე რო გადავხედე ეს საით მიდის, მე ვფიქრობ, რომ ნატო შენ სანამ საქართველო იქნება მზად ნატოს შესასვლელად, ნატოში თვითონ ამერიკის შეერთებული შტატები აღარ იქნება. და თვითონ ნატოს შეიარაღებულ, ნატო თვითონ გარდაიქმნება ევროპის შეიარაღებულ ძალებად. აი ეს მოხდება მომავალში. მეორე საკითხია ჩვენ რამდენად გვაწყობს ვიყოთ იქ. ხო და მეორე კიდევ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენს ეკონომიკაზე, ჩვენს მოსახლეობაზე, ჩვენს ადამიანებზე, იმიგრაციაზე. იმიტომ რომ ჩვენ დიდი პოტენციალი გვაქვს ეკონომიკური. ახლა ნუ რავი ნუ იტყვის რომ ჩვენ ღარიბები ვართ. არა ვართ ღარიბი ქვეყანა. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენ საკმარისი რესურსები გვაქვს. და რაც მთავარია ადამიანური რესურსები გვაქვს. და ეს ადამიანური რესურსები სწორად უნდა გამოყენება. ანუ ქვეყანას პატრონი არ ახარ ბატონო. ჩვენი პოლიტიკური პარტიები ეძებენ პატრონს ან დასავლეთში, ან ჩრდილოეთში, ან აღმოსავლეთში. და თვითონ ვერ მოტვინეს, რომ შენ შეგეძლია იყო პატრონი შენი ქვეყნის და კი გაითვალისწინო სხვა ქვეყნის ინტერესები, მაგრამ შენი დაიცვა. შენივე ქვეყნის ტერიტორიაზე. მე არ ვამბობ, რომ შენ ახლა სადმე წახვიდე და ატლანტიკაში შენი კვოტები მოითხოვ. მაგრამ ეს ხო შეიძლება გააკეთო. მაგრამ ამას დამოუკიდებელი აზროვნება უნდა, ამას გააზრება უნდა, ამას გამოსვლა უნდა აქედან, ასე ვთქვათ, ამ სისტემიდან. დამოუკიდებელი ცხოვრება, არავის გამოცდილება არ აქვს. ბატონო გოჩა,. ერთი რაღაც ნამდვილად შემიძლია გულახდილად გითხრათ, იმიტომ მე ვიცნობ იმ ველს, როგორც თქვენ დღეს ახლა ვინც უყურებს რა ამ ყველაფერს, ჩვენ საუბარს. ახლა მაგალითად ჩვენ საუბარს ეს მონები, ცნობიერებითი მონები დაარქმევენ ჩელიაბინსკსა და ტურხანსკს შორის ტელეხიდს რა. ნამდვილად გეუბნებით ამას გულახდილად გეტყვით. ისე ჩელიაბინსკის 10%-ის რესურსი რო გქონდეს, რა გვიჭირდა? ხო, ნუ უბრალოდ დახედონ რუკას და დახედონ რაიონს რამხელა არის და რა რესურსების პატრონი არის. მე ამით იმის თქმა მინდა, რომ საქართველოში იკრძალება თავისუფალი აზროვნება, გესმით? იქ არ არის დასმული საკითხი ჩვენთვის რა არის უკეთესი ერისთვის და საზოგადოებისთვის. არამედ პირიქით, სამწუხაროა რა ეს ასეთი უბედურების ქვეშ რო ვართ ჩავარდნილი, მაგრამ ეს არის ძალიან მწარე რეალობა რა. ჩვენ კი თავისუფალი ადამიანები ვართ, ჩვენი აზრის გამოხატვას ვერავინ ვერასდროს ვერ შეეხება და ვლაპარაკობთ ამას, მაგრამ საკმარისია საქართველოში იმ პროპაგანდას გადაუხვიო, რომელიც ჩამოაყალიბა ამ ორმა პოლიტიკურმა ნაგავმა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გავლენებისთვის ბრძოლობს, შენ იმ წუთას ხდები პერსონა ნონ გრატა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველასთან მაქვს სათხოვარი პირველ რიგში, რომ თუ შეიძლება გამოიწერეთ ეს ჩემი არხი, ვინც უყურებთ ამას, შემოგვიერთდით, დაესწარით ჩვენს განხილვებს, თუ თქვენთვის რა თქმა უნდა ჩვენი სიმართლე მისაღებია და კიდევ გავიმეორებ ამას. იმ ადამიანებს, ვისი სახელები გვარებიც ჩემი მხრიდან აქ გაჟღერდა და შეფასებები იქნა ბატონი გოჩადან გაკეთებული, თუ გაქვთ პრეტენზია ტელეწამყვანებს, პოლიტიკოსებს, ვაწარმოოთ პირდაპირი ჩართვა და პირდაპირი ტელეხიდი. აქა ვართ, ჩვენ არსად არ გავრბივართ, ჩვენ ჩვენი სიტყვის ფასი ვიცით, აქ არის დოკუმენტები, აქ არის მტკიცებულებები, სასამართლოც ხო გაქვთ მაგ როგორიც გაქვთ, ხო? მზად ვართ ამ ყველაფერში მივიღოთ მონაწილეობა, ჩვენ არსად არ გავრბივართ. ჩვენ არა ვართ ადამიანები, რომლებიც მხოლოდ აქედან იმისთვის ლაპარაკობს, რომ ვიღაცის გალანძღვა უნდა. ჩვენი მისია არ არის ვინმეს გაშავება, ჩვენი მისია არის ნეგატივთან ბრძოლა საქართველოში. მხოლოდ და მხოლოდ აი ესა მაქვს, რა ქვია, მოტივად. რაც შეეხება აი ამ ბატონ შაიშმელაშვილს, მე უბრალოდ სხვა გზა არა მაქვს იმისა, რომ ეს მასალები, რაც საფრანგეთის ხელისუფლებას წარუდგინე, ის გამოუგზავნო ამერიკაში, ამერიკის დეპარტამენტს და იმ ხელისუფლებას და იმ მთავრობას, რომელიც ძალიან მალე ჩაანაცვლებს მოქმედ დეპარტამენტს და როდესაც მიადგებიან შეიშმელაშვილის სტატუსის შესახებ მსჯელობას, ის დემოკრატიული ქვეყანაა და კარგად განსაზღვრავენ მისი ადგილი სადაც არის და დეპორტი საქართველოში მისთვის იმ ძალებთან, როგორიც ივანიშვილია, ყველაზე ადეკვატური ვარიანტი იქნება, მე ასე ვფიქრობ. ბატონო გოჩა, მე აუცილებლად მოგცემთ თქვენ ბოლო სიტყვას ასე ამ კონკრეტულ ეთერში, იმიტომ რომ ჩვენ უკვე საათს გადავცდით, აქ მაყურებელი შემდეგ ამას ნახულობს და მინდა რომ ჩვენი საუბარი იმდენად იყოს გავრცელებადი, რომ მაყურებლისთვისაც მარტივი იქნას გარკვეული თემები ასარქმელად. კი ბატონო. მე ერთი ისე ბოლოს ვიტყოდი მეგობრებო, რომ ბევრი ლაპარაკობს, რომ აი ახლა თურქეთი შემოვა დაიკავებს აჭარას, ის შემოვა დაიკავებს იმას, ის ზემო აქ და არავინ არსად არაფერი არ შემოვა და არც დაიკავებს, არ სჭირდება, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფო ჩვენ გარშემო ვინც არის, მათ ერთი ინტერესი ამოძრავებთ ამ ეტაპზე. ეს არის ეკონომიკური ინტერესები. თურქეთი საქართველოში ყიდის 3-4 მილიარდი დოლარის პროდუქციას. და ის იცავს უკვე თავის ბაზარს, ცდილობს თავისი ლობისტების მეშვეობით დაიცვას, რომ ეს გაყიდვები არ შეწყდეს საქართველოში. ისევე როგორც რუსეთი ყიდის მილიარდზე მეტს საქართველოში და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ უბრალოდ მომხმარებელი ბაზარი და ხო ესენი იბრძვიან, რომ არ დაკარგონ კლიენტი, მეტი არაფერი. სამხედრო კუთხით თურქეთს არ სჭირდება საქართველო, იმიტომ რომ იმხელა ძალა და საშუალებები აქვს, რომ მას საქართველო გადაუვაროს, თვით გადაუფრინოს ერთი წუთი, ორი წუთი უნდა, მგონი თვითმფრინავს თუ არ ვცდები, F-16-ს, ხო? შესაბამისად, ნუ ნურავის ნუ ეგონება, რომ ის შემოვა და დაიკავებს, იმიტომ რომ მას არ სჭირდება თანამედროვე სამხედრო სისტემა ისე არის მოწყობილი, რომ თავისი ტერიტორიიდანაც მიხედავს თავის ამოცანებს შეასრულებს. იგივე რუსეთი, იგივე სხვა. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი თავი, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ეკონომიკა, ჩვენ უნდა დავაყენოთ ფეხზე ჩვენი სოფლის მეურნეობა და ჩვენი მსუბუქი მრეწველობა. მცირე ბიზნესი, საშუალო ბიზნესი და მხოლოდ ეს გამოასწორებს ქვეყანაში მდგომარეობას. მანამდე იქნება პარადი ამ ადამიანების უტვინო უთავოების და ესეთი, ასე ვთქვათ, გაურკვეველი წარმომავლობის და გაურკვეველი წარსულის, ასე ვთქვათ, ქარეში. და გვექნება ეს ტიტუშკებს რო ეძახიან და რაღაც სისულელეებს იმეებში, რა ქვია, ცემატყება და ესეთი არ ვიცი ამას რა შეიძლება დავარქვა. შინაგან საქმეთა მინისტრის ადგილზე მე უბრალოდ დავიკარგებოდი, გადავდგებოდი და საერთოდ არ გამოვჯდებოდი. რო შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ იცოდეს ვინ ვის სცემს. ესე იგი სცემს, ესე იგი მონაწილეობს, არა? ესე იგი თვითონაც რო გადადგება, მერე ვიღაცამ უნდა გაიგდოს წიხლის ქვეშა და ეს იქნება ნორმა ალბათ, ხო? ცხოვრების საქართველოში ვინც არის მაღლა, ის ურტყავს, ვინც არის დაბლა. რა. ხო? ეს არის დანაშაული ქვეყნის წინაშე. აუცილებლად უნდა გკითხოთ ბატონო გოჩა, ეს შევაფასოთ რა ეს მომენტი, უშიშროება აკეთებს ესეთ განცხადებებს პერმანენტულად, რომ მიღებული ინფორმაციის საფუძველზე, აი ემზადებიან ვიღაცის მოსაკლავად და რაღაც. ბიჭო, სულ მიკვირს ამის დედა ვატირე რა, აი როგორც მეზობელი მყავდა ქვევით ინფორმჭორბიუროს თანამშრომელს ვუძახდი, ყველაზე ყველაფერი იცოდა რა. შე დედაატირებულო სახელმწიფო ხარ ის ხო არა ხარ ინფორმჭორბიუროს თანამშრომელი. თუ შენ ასეთ ინფორმაციას ფლობ, რომ შენი მოქალაქეების შესახებ სისხლის ზღვრა, მკვლელობა, პოლიტიკური ნიშნით გამოყენება და პროცესების მართვა მიდის. ამაზე სისხლის სამართლის საქმეს რატო არ ღძრავ და რატო არ მიგყავს ეს საქმე ბოლომდე? თუ ეს ჭეშმარიტია ნამდვილად და შენც არა ხარ მოტივირებული, რომ მხოლოდ პოლიტიკური პროცესებზე აკეთო ზეგავლენა და მანიპულატორი იყო. აი არ ვიცი მე მივიჩნევ რომ ჩვენ ქვეყანას უშიშროება კი არა ყავს. ეს არის ბიძინა ივანიშვილის ბანკის უსაფრთხოების სამსახური. ბატონო გოჩა, თქვენ გაგეთიშათ ჩვენება? რა სამწუხაროა, გაითიშა ჩვენ. ადგილზე ვარ მე. ადგილზე ხართ, კარგი. კი ბატონო, ეს მართალი ვბრძანდებით ბატონო დავით, ეს ეხლა ჩვენ კონკრეტულ უწყებას ნუ ავიღებთ იმიდან, იმიტომ რომ ეს მთელი ყველა უწყება და ყველა ეს რაც არ უნდა იყოს სახელმწიფო უწყებები სულ ყველა ერთად ეს საზოგადოების ნაწილია. რაც ხდება საზოგადოებაში, ის ხდება იგივე შიგნით. რაც ხდება საზოგადოებაში, იგივე ხდება საპატრიარქოში და თავდაცვის სამინისტროში და ყველგან. ხო, და იმიტომ რომ ჩვენ ეხლა მე ცალკე ვარ და რომელიღაც სხვა პლანეტაზე ვარ, ეგ არ არსებობს, ხო? ეს შეიძლება სხვა პლანეტაზე იყოს სხვათა შორის ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ მას რესურსები აქვს ისეთი, რომ შეიძლება იგრძნოს თავი როგორც მარსზე და რა ვიცი სადმე იქით მაღლა და არ იცოდეს რა ხდებოდეს დაბლა, სიტყვაზე ვამბობ, ხო? მაგრამ დანარჩენები იგივე ამ სახელმწიფოს ნაწილი არის, იგივე იმ საზოგადოების ნაწილია, ზოგი ქუთაისში, ზოგი ბათუმში, ზოგი თბილისში და ასე შემდეგ. და ისინი იმათ ჩვენ ვერ განვასხვავებთ. უსაფრთხოება და ქვეყანა იწყება შენგან, პირადად შენგან. სისუფთავე იწყება შენგან. რო არ დააგდო ნაგავი, რო არ გადააფურთხო, რო არ მოწივო ადგილ ადგილზე, რო არ ცემატყება და კრიმინალი რო არ ეს ყველა ინდივიდუალური ადამიანმა უნდა აღითქვას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოება იწყება პირადად მისგან. და როცა ეს აღთქმა იქნება სწორი, სახელმწიფო იქნება დალაგებული და სუფთა. ბატონო გოჩა, მე დაგემშვიდობებით, მადლობას გადაგიხდით პირველ რიგში, რომ მონაწილეობთ ჩვენთან ამ განხილვებში, ჩვენი საზოგადოება, ვინც უსმენს, უმრავლესი ნაწილი კმაყოფილია ამ განხილვების და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ვერ მოისმენთ აქ რამე უწმაწურს, რომელსაც ხშირად მე გარკვეული ადამიანების მიმართ ცალკეულ ბლოგებში ვხმარობთ. აი ვისაც გინდათ ადეკვატური საუბარი, აგერა ხართ და კიდე ერთხელ ბოლოს ვიტყვი რა, თუ შეიძლება კიდე ერთხელ გავასამეთ, რომ ვისი სახელი და გვარიც გაჟღერდა. თუ ვინმეს პრეტენზია გაქვთ, აგერა ვარ მე, აგერ არის ბატონი გოჩა, შემფასებლად, რა თქმა უნდა, ბრალდებლად აგერა მყავს კიდე მეორე პოლიტიკური დევნილი საფრანგეთში, ლევანა კობაიძე. ჩაირთვება ისიც, აგერ არის ფაქტები, აგერ არის დოსიეები, აგერ არის ისტორიული დოკუმენტები, რომელიც ასლებითა გაქვთ შენახული თავდაცვის სამინისტროში და. ვნახოთ ეს ყველაფერი საზოგადოებას და იმართლეთ თავი და მოვაწყოთ საჯარო განხილვა იმისი, ვინა ხართ თქვენ, სად იმყოფება სიმართლე და ვინა ვართ ჩვენ. ჩვენ ამას არ გაურბივართ. ჩვენ არა ვართ ადამიანები, რომლებიც ვიძახით, რომ მხოლოდ და მხოლოდ ცუდის დანახვა გვინდა ვინმეში. ჩვენ ვებრძვით ნეგატივს და არა სახელმწიფოს. ამაში მდგომარეობს ყველაფერი თქვენ გულახდილად გეტყვით, არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილვარ არასდროს, არც სურვილი არ მქონია იმ პარლამენტში ჯდომის, არც ახლა არა მაქვს სურვილი. ერთადერთი სურვილი მაქვს ბატონო გოჩა მხოლოდ იმისი, რომ შეიქმნას ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც მანიპულაციას გაუკეთებს ყველა ხელისუფლებას და აიძულებს მას უკეთესი შექმნას იმ საზოგადოებისთვის, რომელიც მას ემსახურება. მეტი სურვილი მე არ გამაჩნია, არც არასდროს მქონდა და არც არასდროს მექნება. მადლობას გიხდით თქვენ, გისურვებთ წარმატებებს და სიხარულს. დიდი მადლობა ბატონო დავით და დავემშვიდობები, კარგად ბრძანდებოდეთ. ყველას გისურვებთ მშვიდობიან საღამოს და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. თქვენც ასევე წარმატებულ გაიხარეთ. გილოცავთ. გაიხარეთ, გაიხარეთ.